Batumtan damegorebuli khalakebis ritsqi izrdeba khalakis merma akhlo urtiertobebis dasamqareblat dges saprangetis sagangebo da sruluplebian elch sakartveloshi umaspindla Reno Salensenma da Jemal Anainzem ofitsialur shekhvedraze Batumisa da saprangetis khalak Nitsasdan damegobrebis sakitkhebi ganikhiles kavshirebis damqareba dziritadat kulturis khelovnebis da turizmis mimartulebit da igegma aghneshnul sferoebshi ofitsialuri khelshekulebis gasaformeblat Nitsadan delegatsia Batums ortveshi ezova shekhvedris dasrulebis shemdeg mas მძელმან ხარემ სტუმრებს სიმბოლური საჩუქრები გადასცა. ჩვენ აქ სპეციალური მიზნით ჩამოვედით. გვინდა ჩვენი ქვეყნის ქალაქების, ნიცასა და ბათუმის დამეგობრება. ფიქრობ, ეს ორივე მხარისთვის ძალიან საინტერესოა და მომავალი თანამშრომლობა წარმატებული იქნება. ჩვენ სტუმრად ყავს ქალაქში საფრანგეთის ელჩი ბატონი რელო სალენსი, რომელიც სხვადასხვა უწყებებს ხვდება სამინისტროს, მათ შორის ბათუმის მერიაშიც გადაწყდა შეხვედრა. ჩვენი ძირითადი მიმართულება იყო ბათუმის ნიცასთან დამეგობრების საკითხების განხილვა, იმ კონკრეტული ქმედებები, კონკრეტული ღონისძიებების დასახო, რომელიც შეიძლება სამომავლოდ განვითარდეს. პირველ რიგში ეს იყო კულტურის, ხელოვნების მიმართულება, გასვლითი კურსები და გარდა ამისა დახმარება შექმნიდნენ ტურიზმის მიმართულებით.